ესე იგი, ჩვენი კოტეჯის მშენებლობაზე ბალავლები, რაც საჭირო იქნება რკინა-ბეტონი, ანუ ჯგუფი აკეთებს ამ ყველაფერს და აქამდე ვერ მოვახერხეთ, იმიტომ რომ ბიჭები იქეთ აკეთებენ მარიანეს დედა სახლს. ბიჭო ესპანელი. რკინა ბეტონის კონსტრუქციაც არ ბალავე რაც არის გასაჭრელი, მაგრამ ყველაფერს მოიტანებ მასალებს, ხელოსნებსაც რა თქმა უნდა უკვე დავითს თავი ლაპარაკეთ ამ დღეებში დაიწყება და გაიჭრება და ერთი სიტყვით რომ იძახოდი ამ დღეებში დაიწყებ ჩემითო მოგვიწევს ბოლიან მოიტანებ მასალებს და დაიწყება ხვალიდან დაიწყებს უკვე კეთებას. ხო. იმიტომ რომ ეს მაგარი ბიჭო, მართლა მაგარი. თვითონ დამიდეკან მე მქონდა ნათქვამი ესეთ სიტუაციები და შეგვიძლიაო ყველანაირად ვიდეო დაგიგებ გვერდით. 20 ხალხი რამდენჯერ უნდა დაგვიდგე გვერდს? ბალავერის გაჭრა რაც იქნება, არმატურები, რკინა, ბეტონის კონსტრუქციების სტოლბების სამუშაო, მაგ ყველაფერს პირველ საძირკველს ერთი სიტყვით პანორამა ჯგუფი ჩაყრის. დანარჩენ სიტუაციას მერე ვიუყვებით ნელია ჩემთას ვიუყვებით. ოგრამდე და უკვე ემოციები არ დარყვა. იმიტომ რომ დედა იმათ რა უყოთ ამდენ რა უნდა ვაკეთებენ? თვითონ გითხრენ უბრალოდ ეხა ასრულებენ მარიამის სიტუაციას. მე იმას ვჭარობდი იქ რომ ასე იქაც ყოველგვარი იმის გარეშე აკეთებენ. რაღაცები გაიმატეს იქაც დედა! აღმოაშენეს რაღაცები და ყველაფერი. უკან დაამატეს. უკან აბა უნდა იგო ოთახში უნდა გასულიყო. უკან მოდელ ოთახში სარეკვეთო და საერთოდ გასვლა გავიდნენ იგო ოთახშიც. იცი მაგათ გაუგებჯეთ. მარიამის ოთახი ცალკე გაიმტიხრა. ხო და მგონი საბოსას მაშინ. ხო ესაც ჭიშკარსაც ყველაფერს წასვლის დღეს მე მაგ ერთი ვიდეო გადაღებული მაქვს შეიძლება ამ ვიდეოს რო ატვირთავ იგი არ ატვირთი მქონდეს რო დავამთავრე ლაპარაკი წასვლის წინა დღეს ჩემი ემოციების ვიდეო რომ მითხრა რომ ბალავერზე და საძირკველზე არ ქონდეს არაფრის ფიქრი რომ მასალები ყველაფერი მოგვაქვს ჩვენ მაგისთვის. დედა საძირკველს ჩაყრის მაგ ხალხი და დაიწყება მაგათ მაგით. მიეცა სიკეთე მაგით მაგ აქანა დაწყებათ დისტანციურადაც რაღაცას ვიზამდით, მაგრამ იგი თქვენზე ვერ მოვასწრე ამას. დედა ჯავრით აღარ ვიყავით მაგრამ ხო, რაღაცა შენ ბუნებაში ხო მე რომ მითხარი რომ ბიჭებს ხო, ბუნებაში ხო არა, ვიცოდი მე მაგ უკვე მაგ დროს რომ ნახავი დედა მქონდა, ბიჭო მაგრამ საოცარი ხალხი ესენი ვინ ერთი სიტყვით ხვალიდან დაიწყება ჩვენი კოტეჯის მშენებლობა. გამაოგნეთ პირდაპირ დედა მე რამდენად გამაოგნეთ. მეც ასეთი რეაქციები მქონდა რომ მითხრეთ. დედა მე იმას შევოდი იმ ბავშვებს რო უკეთებდნენ ეგენი ასე უსაფრთხოდ აქანაც. აი, რა კაი ფორმაში ვარ ბიჭო. დააფიქსირე, დამუშეველი ჩემ ვარ. ხო იგებ, რა შემიძლია. დავიწყე, ქერი, სამერი. გადაღებულია, აი. გავდივირე დედა მაგ ეს არა, კაი, მომასწრებ სერიოზულად. ჩვენ რა უნდა გავუკეთოთ ახლა მაგის საკოს. ამდენი ხალხი. არა, რა გავაკეთებ, რა უნდა გავაკეთო ნახე ესეთი. მადლობა პანორამა ჯგუფს. ნამდვილად მადლობა პანორამა ჯგუფს კი არა, მაგენ ყოფილა ღმერთები. სასწავლი ხალხი არის. მართლა სასწაული.